წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმობ დრო ქართულ სპორტს. სპორტთან რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად. გადასემის სპონსორია ონლაინ კაზინო და ტოტალიზატორი crystalbet.com. აქ თქვენ შეგიძლიათ მოიგოთ მეტი, ვიდრე ელოდებით. პირველად ამიერკავკასიაში სეკას ონლაინ ტურნირები betbit jackpotit. ასევე ექსკლუზიური jackpoti ბურასა და დომინოზე. ხოლო სპორტში თამაშდება iPhone 5. crystalbet.com. გართობის უსასრულო სამყარო. საუმშვიდობის ურბასო მეგობრებო, უპირატესად გილოცავთ. სვეცხოვრობის წინვალე დღესასწაულს მისი ძალა და მადლი ფარავდეთ თითოეულ თქვენთაგანს და სრულიად საქართველოს ჩვენი ტრადიციული სპორტული ток-შოუ სპორტაიმი და შეიძლება ითქვას რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ორმხრივად საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება. ჯერ დავიწყოთ იმით რომ კარგახანია შესაძლოა ჩვენ რაგბზე არ გვისაუბრი, არადა უკვე გახურდა ეროვნული ჩემპიონატი და კარს მოგვადგა უკვე ნოემბრის თვეში სამი მეტად მნიშვნელოვანი ტესტ შეხვედრა, რომელიც მოხდება ჩვენს ქვეყანაში, გამართება 2 თბილისში, 1 რუსთავში და რამხრივ სტუმარი ორმაგად მნიშვნელოვანი. დავიწყოთ იმით რომ მოხდება ეროვნულ ჩემპიონატს გუშინ სათავეში ჩაუდგა ზეტიტულოვანი და ქართული რაგბის თავმა შეიძლება ითქვას ყველაზე გამორჩეული კოლექტივი ქუთაისის აია ვისი პრეზიდენტი და ამავდროულად რაგბის კავშირის ვიცე-პრეზიდენტი, ერთ-ერთი ხელმძღვანელი ქართული სარაგბო თემის ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ბატონი გია გორგასლიძე. ბატონო გია, მოგესალმებით, უპირატესად როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხოთ? მოგესალმებით, მე პირველ რიგში უერთები მილოცვას, შენიერი დღე არის. მილოცავთ ჩვენი ცხოვრებას, უფალი გვარავდეთ. იცოცხლე. ბატონო გია, დავიწყოთ იმით რომ აია, ეს მართლაც ლეგენდარული კოლექტივი. 1966 წელს დაარსებული თქვენი ნებართვით, რამდენიმე მაინც ეხა ჩვენ გვიერდება თაობა მსმენელის სახით, რომელიც სამწუხაროდ იცით ისტორიას არ არის მომსწრე, ასაკიდან გამომდინარე და შეიძლება ითქვას რომ ასე მყარად არიჩნობს. ეს ხო გუნდი, რომელმაც 66 წელს თავისი დაარსების შემდგომ 80-იან წლებში, როცა საბჭოური სპორტის მესვეურნი თბილისის ლოკომოტივს, აი ასე ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით გამდგუნას უპირებდნენ და საერთოდ დედამიწის პირისაგან აქვას, ნუ ეს თემა ცოტა შორს აგვიყვანდა, აი ამ დროს გამოჩნდა ზუსტად პეტროვიჩი და კამპანია, ხო ბატონო გია, ასე იყო, ხო? დუგლას პეტროვიჩი ეს იყო მართლაც თავმა შეიძლება ითქვას რომ ქართული რაგბის ისტორიის ყველა დროის, ნუ მხედველობაში მაგ ქართული სპეციალისტები საუკეთესო სპეციალისტი და როგორ წარმოგიდგენიათ, როცა მაშინ იმ პერიოდში, ნუ შევეშოთ თქვათ სლავა, შევეშოთ ფილი, შევეშოთ უკვე კრასნოიარსკისკენ გადაბარგებული იმას და აკადემია, ხო, ვოვა ვავა მონინო, ეს იყო აკადემია, რომელიც უშუალოდ კარგად მოხსნება ძალოვანი სტრუქტურების უმაღლესი ეშელონების მქონე გუნდი ბწყინვალე დაფინანსებით, ინფრასტრუქტურით და აი ამ მოახერხა მიჯრით და კიდევ ვინ მოთვლის რომ არა უშუალოდ ხო გამოეთიშეთ ბატონო გია მაშინ ჩვენ საკავშირო ჩემპიონატს და გამოყავით ქართული რაგბი, კიდევ აი რამდენ წარმატებას მიაღწია, სამგზის ჩემპიონი, საბჭოთა კავშირის თასის ორგზის მფლობელი და რაც მთავარია პრაქტიკულად ეს იყო სპეციალისტები და სხვაჭრისა თქვენი აზრი მაინტერესებს, ნაწილი ფიქრობს და მიიჩნევს რომ ეს იყო სწორედ დასაწყისი იმ თანამედროვე რაგბის რელსებზე შედგომის, რასაც უკვე 90-იანი წლებიდან მეთოდურად დაეუფლა ქართული რაგბი, იმიტომ რომ რეგბი და რაგბი არა მარტო სახელწოდება, არამედ თვისობრივად განსხვავდებოდა, ხო? მე ხშირად უსვავ ხას რომ როგორც ბურჟუაზიული წარმონაქმნი, ნუ გარკვეულწილად ასეთვლიდნენ, თქვა არა უკრძალავთ, მაგრამ ის მიმართულება რაც რაგს ჰქონდა მაგალითად ევროპაში, იგივე ყველაზე მეტად რუმინეთი დაზარალდა, ხო? 70-იან წლებში უხეშად რო თქვა ისე ბულკათხავდა საფრანგეთის ნაკრები და ეხლა დღეს რუმინეთის და საფრანგეთის შედარება არ შეიძლება. Ну აი ჩვენი განვითარება სწორედ დაიწყო აი ეს ამ დიდი წარმოდებიდან. ბატონო გია, მოდი უბრიანი, აი რამ შეუწყო ხელი? მაშინ საფშენი, ხო? ასე. მაშინ ვინ მოგცემდა ეხლა რიონის პირელთა ამ უდიდესი ქალაქი რუსებისთვის დსკ? ხო, მაშინ ასე სტილობდნენ რომ ის ქართული სახელწოდება საერთმია ყველაფერთან ერთად. და აი მოხდა მართლა სასაული, ხო? სამგზის მიჯრით ჩემპიონო. აი ერთი კიდე შეიძლება, მაგრამ ხო იცით ამ დროს ყოველთვის
ასე პირდაპირი გაგები ცობდებოდა რუსი და შემდგომ ყველაფერი კეთდებოდა, რომ ეს პროცესი შეჩერებულიყო. ეს ყველა სახეობაზე ვრცელდებოდა, ბუნებრივია, და რაგზე მე განსაკუთრებით აღნიშნე, რომ პრაქტიკურად ზუსტად იმ პერიოდს უსწრებდა ლოკომოტივის ხელოვნური დაშლა და რჩებოდით თითქმის რაგბის გარეშე, რომ არა აი ზუსტად ქუთაისში დაწყებული ესოდენ მართლა საოცარი აღმოჩნდა. აი რამ დაუდო ბანდონო გია სათავე, იმიტომ რომ გავიდა უკვე 3000 წელი თითქმის, ხო, მე-14 საუკუნე მინი 97 აი 26 წელია გასული პირველი ჩემპიონობიდან, თუმცა პირველი ვერცხლის მედალი 84 წელს იქნა მოპოვებული. მეც მაგის თქვა მინდოდა, აი გარდა იმისა შეიძლება თამბობენ რომ სამგზის ჩემპიონი, ორგზის თასის მფლობელი, მაგრამ იგი იყო კიდე ორი მეორე ადგილი იყო ბრინჯაო, დიდი წარმატებები ჰქონდა აი ასთან. თქვენ ახსენეთ კაცი, რომელმაც მართლაც სათავე დაუდო ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა დუგლას პეტროვიჩი, მაგრამ მან არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოვრიცხო ჩაგო გურციკიძე, რომელიც ცოცა და რამასვანიძე, ეს ორი ლეგენდა, თქო რამასვანიძე კიდე სხვა იქ, რა თქმა უნდა პიროვნებებმა შექმნეს ეს ყველაფერი რა. რაღაც ისე დაემთხვა, რომ აი ქუთაისი იქ დუგლას პეტროვიჩმა, დუგლას კაპტელაშვილმა ზუსტად გათვალა ეს ყველაფერი იმისთვის, ჯერ ჩაგო გურციკიძე, მერე იქ მარტო ქუთაისლები არ თამაშობენ, იქ იყვნენ თბილისლებიც. იგივე ავთო გიორგაძე, იგივე ხარშილაძე, ბევრი ბიჭები თბილისიდანაც უკვე მათ მოახერხეს, მოახერხეს ისეთი რამის გაკეთება, რაც ძანძელი იყო იმ დროს რა. ჩვენ გვახსოვს იგივე შესანიშნავი ლოკომოტივი, რომელსაც სამი თამაშიდან ერთი ქულა უნდოდა, ოთხი თამაშიდან ერთი ქულა და ჩემპიონი ხდებოდა და მოსკოვში ჩავიდა და ეს ოთხივე თამაში წააგებინეს. ეს ფაქტი იყო, ამას ეს უკვე მაშინ აღარც იყო, ხო, ლოკომოტივი ესი მაშარი ხალის გამოყენებით, ეს იყო ძალიან მაგარი ლოკომოტივი, რომელიც მერე გახდა საბჭოთა კავშირის თასის მფლობელი. ზუსტად წელი არ მახსოვს, მაგრამ ესე იყო, ამას უცხოები წარმოშვა. ეს სამდე იყო, ხო, ბატონო? რა თქმა უნდა, ეს იყო აქონ უფრო ძველ პერიოდში. უბრალოდ ის იყო, რომ უბრალოდ არ დაანებეს ლოკომოტივს ბოლო ჩემპიონი გავთარიყვნენ. აი ეს ფაქტია ისტორიული, ამას ვერავინ ვერ იმას იზამს. ქუთაისში კი ეს მოხერხდა, რა ვიცი, ეს დიდი წარმატება იყო და მართლა საბჭოთა კავშირის სინამდვილეში ალბათ ის რაც გააკეთა აი ამ ეს ამდენი ტიტული, მე მგონი არც ერთ სპორტში არ ყოფილა სათამაშოში სამგზის ჩემპიონი, ორგზის თასის მფლობელი, მე მგონი არ ამყავს არც ერთ სპორტში. და თან როგორი თვითონ რაც თავარია ქალაქმა მიიღო, მე კარგად მახსოვს, ბადნოგი იყო, რომ სრული აშლაგი იყო, არათუ ბილეთის პრობლემა, ნუ მაშინ ეხა ფეხზე დგომი დინამოზე ეს იყო საოცრება. აი თქვენ ახსენეთ ბობლა ავთოგიორგაძე, გარდა ამისა რობერტო ბოლაძე, ბართლომე ხამაშურიძე და აი ორი, მაგრამ ორ მოთამაშეზე მინდა მაინც განსაკუთრებით კითხოთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ არც ერთი მათგანი უკვე აღარ არის ცოცხალი ჩვენ რიგებში. ერთი ეს იყო მეოცე საუკუნის საქართველოს საუკეთესო მორაგბეთ მიჩნეული და სავსებით მართებულად ოლეგ რიბარტელიანი, და რა თქმა უნდა მე ასე უწოდებ და არა მარტო მე, ქართული რაგბის პროფესორი ნუგზარ ზაგნიძე, რომელიც ეპოქალურად უსწრებდა, იმიტომ რომ დღეს ნუგზარის დარი მოთამაში არც დღეს და არც სხვადასხვის აი პრაქტიკულად დამოუგედებელი რაგბის ესეთი 10 ნუ და 15 იგივე 15-ზე წარმატებს ანალოგიურად. და აი ლიბარტელიანზე მინდა კითხოთ, ბანდონო გია, ოლეგს ლიბარტელიანი ნუ ქართული რაგბის სიამაყე არის ნამდვილად, ის როგორც მორაგბე ესეც ადამიანიც სული ქონდა, ხო, რაღაც საოცარი ლიდერი იყო და ის გამორჩეული იყო ყველაფრით. თან აი მე ჩემი აზრით, აი ჩემი მითი, ოლეგი ისეთი ნიჭიერი არისო, როგორც შრომის მოყვარე იყო და აი მიზანდასახული კაცი იყო რა, ეს ნამდვილი სვანი და ნამდვილი ვაშკაცი, რომელიც იცით როგორ წავიდა ამ ქვეყნაზე და საერთოდ ძალიან დააგდა ქართული რაგბის თემსა მთლიანად საქართველოს. რა შეიძლება ნუგზარ ზაგნიძეს ისე მოუწია, რომ ფაქტიურად ნუგზარმა 23 წლის რაგს თავი დაანება, იმიტომ რომ მოვიდა ის დრო, სადაც უკვე აი მე ვიტყოდი, რომ ნუგზარისთვის ის დონე აღარ იყო. აი ჩოხატაურის გუნჩი თამაშობდა ემძრების მერე და ცოტა სხვა რამისთვის განწყობილი კაცი, აი ესეთი ის იყო მაშინ, რომ იქ მაშინ ზაზა ბაკურაძეს და ნუგზარ ზაგნიძეს იწვევდნენ ინგლისის სერიოზულ კლუბში.
უბრალოდ ის მოხდა, აი გახსოვთ ალბათ რომ გამსახურდია სოს ვიტრინავიდან ჩამოსვეს. რომ არა თამაშა საბჭოთა კავშირის ნაკრებში. Ну, ეგ რა ვიცი, ალბათ იმ დროიდანაც ქვეყნის ხელისუფლება მეგრე გადაწყვიტა. მე ამ წუთშიდაც აი უზარის ბადალი მარტო საქართველოსი კი არა და აი რა ვიცი, აი მე ბევრ გრანდ ნაკრებებში და თურქედა ვისეთ მოთამაშეს რაც უზარს დღესაც კი ხო ბადალი აი მე ვიძახი ის შტეინზე და ასე შემდეგ ისინი აი უზარეზე დიდები ვერ არიან ნუ არა მარტო ეგრე წოდებული ოქროს ფეხი და საოცრად გამიზნული ორი ფეხით გარდა ამისა მოედნის ფანტასტიკური ხედვა ყველაფერი ფენომენალური აზროვნება გადაკიდებები მე მაშინ პირველად ნახე და დღესმა კიდე სანატრელ და ალბათ არ ამარტო მე ის 70-80 მეტრიანი გადაკიდებების ზეთ აი უშუალოდ პირიტყდი ესეთი რა ახლანდელი წესით ეხა როცა ჯარიმას უტყამდი მაშინ აუჩი ეს იყო იმათი მოწინააღმდეგის ამ ეხლა სხვაგვარად არის როცა შენ ჯარიმას უტყამ აუჩი თავადო შენი ეს ჩათვალეს რომ აი ეს იმებს გააორმაგებდა მაშინ პოტენციალს ეს ესე როგორიყო ეს ესე დიდი მორაგბე იყო და დიდი ორი დიდი მორაგბე დააგდა საერთოდ ქართულ სპორტს აი კიდე გეუბნებით რომ მათ აი რაგბის გარდა ბევრი რამის გაკეთება შეეძლოთ რა თქმა უნდა იმ რაგბის თამაშის ამთავრების შემდეგ უბრალოდ არაცალად უფალმა რა ასე საოცარი ეს ძალიან დიდი თქმული სხვა შორის ნუ გზარის შვილი თამაშობს ხო თორნიკე? დი თორნიკე ზაგნიძე თამაშობს აიაში, მეორე ხაზელია, სხვა ამპლუაში თამაშობს. ძალიან კარგი ბიჭია და რა ვიცი, აგძელებს. უსო რომ წარმოდება და ვიქონიოდ იმედი რომ ეხლა რა თქმა უნდა ძნელია, ეხლა პირდაპირ ესეთი დიდი მამის ფენომენი გამოიმეორა, თუმცა ბუნებრივია გენი მაინც არის. მამის გავლენის ქვეშ ყველა არა რა თქმა უნდა ბადრუგი. ბადრუგი, აი საინტერესოა რა მოხდა შემდეგ? Ну, ინერციიდან, ну, ცირე ხელშეწყობა კიდე რაღაც არსებობდა უკვე დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან პირველი 5 წლის განმავლობაში და აი ამ სხვა საფშენ უკვე აი ამ უკაცრავად სამგზის მოიპოვა საქართველოს ჩემპიონის ტიტული, ქვეყნის ჩემპიონის ტიტული, აი შემდგომ იწყება რაღაც შაუბნელი ხანა, ეს ნუ მარტო აი ეს არ ეხება, ეს საერთოდ ქუთაისში უკვე ისეთი შრაბიძილება შეიქმნა და სამწუხაროდ შემდგომ ეს აღმოჩნდა რომ სპორტი აბსოლუტურად არავის არა ან თუ აინტერესებდა ეს იყო მაპატია ეს იყო შეურაცხყოფა უფრო ქუთაისური საზოგადოებისა და სპორტსმენების ვიდრე რაღაც ინტერესი ხო ეს აისახა სამწუხაროდ უკლებლივ ყველა სახეობაზე არა და ქუთაისი ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ ბურთია სათამაშო სახეობებში არ ყოფილა სახეობა სადაც არ ყოლია არ იბრძოდა გუნდი ჩემპიონობისთვის ხო ნუ მithumetes ეხლა როცა რაგზე და უკვე ამხელა ტრადიციების მქონე და აი ამ გამლო ხანა და აი ბოლო წლები ხო ბოლო წლები მას შემდგომ რაც რაღაც სახელმწიფო პროგრამის მაგვარი შეიქმნა ბანოგე მე პირდაპირ მინდა კითხო დიცით ეს სახელმწიფო პროგრამა ჩვენ დაუბრუნდეთ მოგვიანებით რეალურად ახლა რა ხდება ქუთაისში ბოლო სამი წელია გუნდის აი მაბედი იგრძნობა რომ სერიოზული პოტენცია მარა სისხლის გამო ეხა იცლება ცოტა ხმამაღალი დათქომი შეიძლება იყოს მაგრამ სეზონი თავდება და გუნდს ტოვებს რიგი და არაერთი წამყვანი მოთამაშე იცი და ეს არის უკვე ძალიან დიდი დარტყმა არის თან უაზრესად ახალგაზრდა კოლექტივი ხო? აქ პრაქტიკულად ჩვენ ვეტერანს თითქმის ვეღარ შეხედავთ უკვე შემადგენლობაში. მოგახსენებთ, პირველ რიგში ალბათ ვიცით რომ ქუთაისია ბოლოს გახდა ჩემპიონი 95 წელს და 96 წელს ითამაშა ფინალი ჩემპიონების. პირველ რიგში ეს გამოწეული იყო იმითი რომ გაჩნდა ბათუმის გუნდი იქ იმდროინდელ ხელისუფლებას ატომა ხელისუფლება დაინტერესდა რაგბით ჩაუდგა სათავეში ამას ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი აჭარის ილია ძულუგიძე და თითქმის 95% აი ეს გუნდი ბათუმი რომელიც იყო იყო აი ეს იყო პირველი გადინება მეორე დიდი გადინება მოხდა ასე პოლონეთში ძალიან ბევრი აი პერსპექტიული და კარგი ბიჭი წავიდა და პირველი მიზეზი ამისი იყო რა თქმა უნდა ეკონომიკური სიტუაცია რომელიც თბილისშიდაც იყო მაშინ მაგრამ ქუთაისში კიდე განსაკუთრებით მიყო. მაგრამ აი მაბადეთ 2000-ის დასაწყისიდან ბადროგი აი თუნდაც ბიზნესის ოდნავი რაღაც ისეთი იცი და აი ხელშეწყობა რაღაც კეთილი ნება იყო იქ ერთი წელი იყო როცა რაღაც სამშენებლო მე სახელი აღარ მახსოვს სამშენებლო ტრესტი იყო მე მგონი უფრო გზის შენებელი ტრესტი იყო რომელიც ერთი წელი ეხმარებოდა აიას ნუ განსაკუთრებული სარგამოუწევია და რაც შეეხება
კერძო იმას ჩვენ სახელმწიფო პროგრამასთან დაწყებასთან ერთად ჩაი ჩვენ როცა მივედით იქ ჩვენთან ერთად კავკაზოს ონლაინმა დიდი წვლილი შეიტანა გუტაისის აიას განვითარებაში და იგივე იმ სკოლის რომელთა ჩვენ ვამაყობთ ახლა და ეს სკოლა უკვე მესამე მეოთხე წელია ნაკრებ ასაკობრივ ნაკრებ ჯგუფებს 5-6 მოთამაშეს მინიმუმს აძლევს და იყო შემთხვევა როცა 8 მოთამაშე იყო რაც მთელი გუნდის 30-40%-ია ასე რომ კერძო ბიზნესმა მიიღო მონაწილეობა და ამ წუთშიდაც ჩვენი ფორმა კავკაზოსის ლოგოთია და კავკაზოსი გვიდგას. არა ძალიან კარგი და მისალმერი და მადლობის მეტი რა გვეთქვის. თუმცა ბატონოგია დამეთახმეთ ეს მართლაც მაინც ზღვაში წვეთია თანამედროვე სტანდარტებიდან და მოთხოვნებიდან გამომდინარე და განსაკუთრებით თან ის პოტენცია და რესურსი რაც ქუთაისში და იმერეთში არსებობს რაგბის ხო? თუნდაც ის როგორ ეხა როგორი გულითხილი არ შეიძლება არ აღნიშნო ადამიანმა რომ ძლივს დაადგა დინამო სტადიონის თუმცა ის კიდე არ არის ბოლომდე რეკონსტრუირებული და ისე როგორც გვინდა ხო? მაინც ეხა ასე ეთიცელი ფოჩი თამაშობს არა ფოთი ბალთაყვა ვასკი ნუ კიდე არა ვაში კიდე იცოდ და იყო ცუდი ის ხოჯორის აი ვაში არაგებდა როგორც მართოს აგება ეგ სამსა გაგვიდი ხოცა არ მოგიდგენია და ეს გეოგრაფიული არეალი რაღაც და როგორი მომენტია ხო ეხა მამა galaxy ართმევ გუნს და სადღაც გიხდება თამაში აი ეხა ახლა რა ხდება ბანდრონ გია უშუალოდ სტარტი ეხა თამაშობ დინამო სტადიონზე რომლის აი რეკონსტრუქცია გაკეთდა მერია მოგვეხმარა ძალიან კარგად აქვე მინდა აღვნიშნო რომ ქუთაისის მერია ალბათ ყველაზე გამორჩეული ვის არის სახელმწიფო რა თქმა უნდა ხა იმ სახელმწიფო პროგრამის გარდა აი ქალაქის მერიებიდან რომელიც აი ეხმარება ძალიან მაგრად ქართულ საერთოდ თავის სარაგბო სკოლას ქუთაისში აი ჩვენ მაგალითად ჩვენ სკოლაში არაფერს არ ხარჯავთ თითქმის აი ყველაფერს აფინანსებს მერია ეს არის ძალების ხელფასი ნუ რა თქმა უნდა სასურველია რომ უფრო დიდი ხელფასები ჰქონდათ იგივე საფესტივალო საგებს ალიგას ბელიგას ეს საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული იმიტომ რომ უმეტესი აქტივობა არის თბილისში ტრანსპორტია საჭირო 6 ბელიგის გუნდი ყავს ასე შემდეგ ნუ ამას პირდაპირ გიპასუხებ ჯერ იმაზე მერე დაუბრუნდეთ რა შეეხება სტადიონს ქართუს ფონდი ქართუს დახმარებით აი სახელმწიფო პროგრამის დახმარებით შენდება სტადიონი რომელიც დიდი კომპლექსია და ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო იქნება არა მარტო საქართველოსში მზიანად აღმოსავლეთ ევროპაში ეს არის ცენტრალური სტადიონი რომელიც იტევს 6000 კაც პლუს ერთი ხელოვნური მოედანი იგივე ამ კომპლექსში და ორი ბუნებრივი მოედანი რაც ცენტრალურის ბუნებრივი მოედანი ბუნებრივი საფარი არა ეს ყველაფერი არის ერთი კომპლექსი 10 ჰექტარზე არის ეს შენდება ეს ყველაფერი და საუკეთესო კომპლექსი იქნება და გათვალისწინებული დამთავრებული ნაიპის წელს უკვე წლის ბოლომდე ალბათ უკვე მოედანს აგებენ ცენტრალურზე დანარჩენს აი მეორე ბუნებრივს ამთავრებენ და ალბათ მომავალი წლის სეზონიდან დაიწყებთ იქ თამაშს უკვე მომავალი წლიდან შესაძლებელია სექტემბრიდან ალბათ დაიწყებთ თამაშს ცენტრალურზე ბატონოგია იქვე აი გვერდი დიმერეჩი რეგიონალური პრინციპი და შევსება ბუნებრივია ქუთაისი მარტო თვითონ ადგილობრივი მკვიდრი ქუთათურები დარიღებდა ხო აი ამ ხრივ გვაქვს რა იმ მესაზე გეტოს რა უნდა გვაქვს აი წელს პირველად პირველი ფესტივალი სარაგბო ჩატარა ხონში პირველი ჩატარდა ტყიბულში გუშინ რადგან ულოცავ ქართული რაგბის ყველა თაყვანისებს ტრიბული დიდი ქალაქია და იქ არ ჩვენ არანაირი აქტივობა გვერდზე რა თქმა უნდა არის სკოლა წყალდუბოსი იყო ვანში სკოლა ცოტა შეფერხებით არის მაგრამ იქაც მუშაობთ რომ განაგზოს იმ ცნელმა მუშაობა მეტად რომ ძალიან კარგად მუშაობდა თერჯოლაში წყავს ბავშვები რა ნელ-ნელა ყველა რეგიონს ვარმით თითქმის აი ტრიბული შემდეგ ასეთი რეგიონი არ დარჩა იმერეთი სადაც რაგბი ზემოიმერეთში რა ხდება ბატონოგია ზემოიმერეთში დიდი ხანია ჯიათურას ეს მეჩ მე რომ თამაშობდი იგი და ყავს ეს იმ პერიოდი მაგრამ ახლა ახლა და საჩხერეს ყავს გუნდი პირველ ლიგაში ჯრუჭია იქ მობლა განახსენეთ ხა ხარჩილაძე ჩავიდა და იქ ჩვენივრად კარგად დაიწყო ყველაფერი და ყველაფერი კარგად მიდის ესე იგი ბატონოგია შეიძლება ითქვას რომ თავმა შეიძლება რომ იმერეთში რაგბი სერიოზულ დონეზე გაცოცხლდა თუმცა რა თქმა უნდა ეხა ჯერ კიდე წინ რამდენი ასარ მიშოვნი შესაძლებელი არა მე ხედავდა ბაში მაგ ამ შემთხვევაში უშუალოდ ის რეგიონი რომელიც
არის თავმა შეიძლება ითქვას ბირთვი ფუნდამენტია. ჩვენ თუ ამას არ გაუფრთხილდით, ხო იცით, აი მე იმიტომა როცა იწება სერიოზული კრიზისი და როგორც აღმოჩნდება სწორედ ამ კრიზისის სათავე არის, როდესაც აი იმ ფუნდამენტს აქ ექნება სერიოზული პრობლემები. მე შეგასენებ ძებას რომ მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქუთაისის აიას პრეზიდენტი და ამავდროულად საქართველოს რაგბის კავშირის ვიცე-პრეზიდენტი ბადონი გიორგ გოგრასლიძე. ახლა ჩვენ გადაცემაში მცირე სარეკლამო ჭრა დაბრუნდებით რამდენიმე წუთში და აი კარს მომდგარი ნოემბრის ტესტები, რომელსაც ქართული რაგბის გულშემატკივარი მოუთმელად ელის, რა ხდება უშუალოდ ეროვნულ ნაკრებთან დაკავშირებით და რას უნდა ელოდოს ქომაგი. ყოველივე ამის შესახებ ბადონ გია გორგაზლიძესთან ერთად რამდენიმე წუთში. დავუთმოთ დრო ქართულ სპორტს. Sport Time. Radio Imedis პირდაპირ ეთერში. დიტო მარინა შულთან ერთად. ვარძელებ ძილოსო მეგობრებო ჩვენს ტრადიციულ სპორტულ ток-შოუს. შეგასენებთ მოკლედ რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქუთაისის აიას პრეზიდენტი და ამავდროულად საქართველოს რაგბის კავშირის ვიცე-პრეზიდენტი ბადონი გია გორგასლიძე. ბადონო გია, ეროვნული ჩემპიონატი საკმაოდ დაძაბულად მიმდინარეობს, ისეთი პირი უჩანს საქმეს რომ თუ რაიმე და იმედია რომ არაფერი ისეთი ცვლილებები არ იქნება შემოდგენლობების მხრივ, სუმცირე 4 გუნდი გააკეთებს სერიოზულ განაცხადს ტიტულზე, ხო? ტიტულზე ანუ ოქროს მედლებზე ჯერჯერობით, ხო? თქვენი კოლექტივი ლიდერი, მოქმედი ჩემპიონი ლელო, ბუნებრივია არც ბენდო დაიხევს უკან, ნუ ტრადიციულად ლოკომოტივი ეს ჩება ისეთ ფლაგმანად და არ ვიცი, არმია ეხა ყოველ შემთხვევაში ყავს ის შემოდგენლობა მიუხედავად წარუმატებელი სტარტისა, რომ არ აიღებს ხელს ტიტულზე ბრძოლას და აქვე არ შეიძლება არ აღიჩინოს საკმაოდ მომძლავრებული ყოჩები. არმაზი გამოჩნდა. არმაზი უკაცრავა და. მე მგონი აი ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ 4 არა, 6 გუნდი იქნება მინიმუმ. ამ წუთში 7-ია გამოკვეთილი და 7-ვეს აქვს იმის შანსი რომ ჩემპიონი გახდეს. უბრალოდ ეხლა ეგი დამოკიდებული იქნება აი ვის როგორ ისკარნი აქვს რამ სიგძე, ვის როგორ გაუმართლებს იგივე ტრამვები და ასე შემდეგ რავი ფაქტორებით. ძალიან კარგი ჩემპიონატია, უბრალოდ გული მწყდება რომ აი ესეთ კარგ ამიჩი კი მოგვიმრავდა ჩვენ მაყურებელი და უკვე ესეთი სტადიონიც გვაქვს რომ სადაც ყველაფერი მოწესრიგებულია, საბირფარეშოც რა ყველანაირად შეიძლება მოსვლა იმ შაბათკვირას კარგ ამიჩი და დასვენება და ძალიან კარგი სანახაობის ნახვა უფასოდ. ნელ-ნელა ვეზდება მაყურებელი, მაგრამ ისე არა როგორც საჯირო იქნება, ეს ისე იმისთვის. არა, თუმცა რატო აი გუშინ ბოლო თამაშში სრული აშლაგი იყო პრაქტიკულად, ეხა იმის თამაშზე და ძალიან კარგი თამაში გამოვიდა რა, ეხა ისეთი მეც ვერ მოვახერხე სტადიონზე მისვლა რაღაც მიზეზების გამო, ტელევიზორში ნახე, მშვენიერი თამაში იყო, დონეც ძალიან კარგი იყო და დაძაბულიც და რა ვიცი აქ ფსაჯმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა, ეს ირლანდიელი ძალიან კარგად ფსაჯობს და ძალიან კარგია კიდე რომ ჩვენ ახალგაზრდა ბიჭებს სემინარებს უტარებს და ისინიც ბიბაძავენ ალბათ და ძალიან კარგი იყო ყველაფერი. ბადრო გია, აშკარად იმათო ხომ საჯების დონე, ეს შევერღებელი თვალი ჩანს. ის და ის ლაფსუსები რა წინა წლებში იყო და იყო, ნუ სერიოზული ლაფსუსები გაცილების შემცირდა, ხომ? ვიცით რა არის, ჩვენ ახალი პროგრამა გვაქვს, რასაც აი ვეტერანი მორაგვე დათო შუბიტიძე უძღვება, ესაც რა თქმა უნდა რაგბის კავშირის პროგრამა არის. ჩვენ აი ხა სულ ახალგაზრდა ბიჭები გვაქვს შეკრებილი, აი ირლანდიის რაგბის კავშირმა დაგვიჭირა მხარი და გვიმზადებს ამ საჯებს. უკვე 1-2 ძალიან კარგი ბიჭი გამოიკვეთა, იგივე აი ამაშუკელი ჩიხრაძე, რა ვიცი, მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. თან გვეხმარებიან საჯები, ირლანდიელები ჩამოდიან აი ყოველ შაბათკვირას ერთი ყავს თანაც სემინარებს ატარებს, თანაც საჯობს, იგივე იყო აი ირბუშია, მე მგონი ეს ბიჭი გვარად რომელმაც ეს ორი თამაში იმსაჯა და კიდე იქე ჩაბათვირას რჩება და დამიჯერეთ რომ აი საჯი აკეთებს თამაშს დიდროს თამაშობს რაგში, მაინც განსაკუთრებით ბემებაში და მე იმედი მაქვს რომ აი ჩვენი ახალგაზრდა ბიჭები ძალიან ნიჭიერები არიან და ყველაფერს შეძლებენ მაგივით. რა შეიძლება ჩემპიონატს, მე მგონი აი დაძაბულია ხლა შემოდგომა, აი გაზაფხული უფრო მეტი დაძაბული იქნება და ძალიან კარგი ჩემპიონატი იქნება და აი ჩვენ მე რასაც უყურება ხა ესე ინტენსიურად აი ყოველ წელს უფრო და უფრო იზრდება დონე, იზრდება ხარისხი მოთამაშეების და ასე შემდეგ. ნუ ეს რა თქმა უნდა არის სახელმწიფოს დამსახურება, იმ პროგრამის დამსახურება, რომელიც ჩვენ აგვაქვს ფონდი ქართულს დამსახურება, აი ყველაფერი
მშვენიერ თეთრად იწვევს იმას, რომ მშვენიერი ჩემპიონატი გამოვიდეს. მშვენიერი კი, მაგრამ მაინც დავითახვით, ბადროგი, ეს მაინც ცოტა იმ ფონზე, რომ ჩვენ უკვე კარგახანია მომწიფთა, რომ გაცილებით უფრო ხარისხობრივად, ну, ბუნებრივია, მეფხედველობაში მაგ თანხებიდან გამომდინარე, უნდა აღმოგდეთ უკვე ევროტურნირებზე, უნდა მოსინჯოთ ჩვენ უკვე სერიოზული ამის გარეშე მოხსენებად, ეს საკმაოდ უგამწევს და ბადროგი, აქვე არ შეიძლება არ კითხოთ აი უშუალოდ კლუბებთან მიმართებაში. Ну санам ეს ყმადაღებული სპორტის კარნი და იმედია ოდესმე მაინც ოდესმე კი არა ოდესმე ხარ ჭალებში აგებით ამ ვეღირსები აი მანამდე აი ეს ინექციები რას თქვენ ბძანეთ ეხა 10 გუნდი ხო 10ვე გუნდის მდგომარეობა ეხა მეტნაკლებად თანაბარია ანუ გარდა იმისა რომ თქვა სტრუქტურულად შეიძლება გამოჩნდნენ ორგანიზაციები რომელსაც პატარა შეაშველო ხელი ხო ნუ ეხა ლელოს ხავს თავისი მეპატრონი და სპონსორი იმას არ გაუჭირდება აი ვერ მეტყვი ხა ლელოს რომ რაღაც ისეთი ყავს ეგეთ იყავს არმიას რომ არ გაუჭირდება ესე რომ თქვა და დიდი დაფინანსება აქვს ბათუმს ნუ ჩვენც არ აგვიშავს ნუ ლელოს რაც აქვს ცოტა დაფინანსება ნენელა როცა ეს თანხები ჩაიდება აი ინვესტორები სახელმწიფოს მიდან ვიძახი გამოჩნდებიან ეს აი ძნელია რამე თანხმეთ 0-ზე მისვლა აი ბადროგე უხეშად რო თქვა მომიტევით უნდა კითხოთ აი ეხლა ისეთი გუნდი რომელსაც ჩვენ ევროტურნირებზე გავიყვანთ ნუ ეხლა არა ჰაინეგენზე არ ვოცნებოდ რანგით მეორე ევროტურნირზე ჰაინეგენის შემდეგ აი დაახლოებით რა ბიუჯეტის ქონე უნდა იყოს აი ზოგადად როგორ ფიქრობთ ჩვენ გვქონდა მაგაზე ლაბარაგი არმიას გვქონდა სურვილი დაახლოებით აი ეს იმის რაღაც 700-800000 ევრო არის ეს მინიმუმ რაც ჩვენ და ყოფნის ეს თანხა ბატონო მე ვიძახი მინიმუმს მინიმუმი არის ეს რაც ის არის საჭირო რაც ქართული ევროტურნირებზე ო ევროტურნირი თამაშობს ისე, მაგრამ ჯერ მაგ მიმართულებით მუშაობს რაგბის კავშირი აერბისთან ერთად, ეხა მე წინასწარ არ მინდა რაღაცა ისე. არა, მესმის, მაგრამ კავშირი ამ შემთხვევაში ნაკლებად ბადროგე ეს არის კლუბის პრეროგატივა. განსაგებია, მაგრამ კავშირის ინტერესიც აქვს რაღაცა უნდა და აი რაგბის კავშირი ჩვენ კლუბებს ისეთი ეხა როგორც ფეხბურთი ისეთი ბიუჯეტები და იმხელა გაქანება არ აქვს, რომ რაღაცა მიმოიწოდოს. ხო და ამაზე ხდება გული, ეს არის ბადროგე, მაინც აქვს. ნენელა მივართ, აი არის რაღაც თურნეზე, მე არ მინდა წინასწარ თქვა რაღაც იმაზე ლაპარაკი აირბისთან ერთად მე მგონი შეხვედრაც უნდა გამართოს მაღაზე თბილისში ნახოთ ნენელა მაგეთქენ მივდივართ და იქნება ნორმალური და კარგი ტურნირი და ხა იმ ევრო ტურნირებისთვის ჩვენ ჯერ ბევრი გვაკლია აი ჩვენი დონის ბუქარესტის ნაკრები თამაშობს ქალაქის რუმინელებმა ესე დაარქვეს და მთელი 5 წლის განმავლობაში მარტო ერთი თამაში მოიგეს და არ ამგონია რომ ეს ხა ამე მისცესი მიმას რომელებს არ ეთქვა ეს ჯერო. აი, გთქვით კიდეს ჯაბარნი და ისე. ჩვენ მუშაობთ რაღაც ტურნირზე, რომელიც აი ქართული რაგბისთვის იქნება ძალიან კარგი. აი, ნახოთ, ჯერ არ მინდა რა მეთქვა. ბატონო, კი ალბათ ქვესმენია დობიოძელი ხშირად სვამს ასეთ კითხვას, რომ კი რა შედარება გაიზარდა როგორც რაოდენობრივი, ასევე ხარისხობრივი თვალსაზრისით ქართულ მორაგბეთა ოდენობა და უშუალოდ ის კლუბები, ნუ მხედველობაში მაგ იგივე ჩვენი ფრანგული ბასტიონი, ხო? მაგრამ აი მაინც საკმაოდ მწირი რაოდენობა ხდება არათუ ძირითადში, ნუ უფრო უმეტესილად განაცხადში თითქმის ყველა, ხო, დიდი რაოდენობა, მაგრამ მოედანზე მაინც იშვიათად ჩნდება, ყოველ შემთხვევაში ასეთი შტაბიშლება ჩნდება, რომ თითქოს ეს ნდობა ბოლომდე ფრანგების მხრიდან არ არის, იმიტომ რომ ეხა გვინახავს არაერთი აღიარებული სპორტსმენი ჩამოდის ყირვან რეფორმაში, ვერ დააბრალებ ყოველთვის იმას, რომ მაგალითად სპორტულ ფორმას მიყვა, აი რით ახსნით ბადნობი აბე ვერ დაგეთახმებით რა თმაგაში, იმიტომ რომ ბოლო ხანებში ჩვენი ყველა ტოპ 14-ში ყველა თამაშობს თუ ტრავმები არ აქვს თან როგორი რამეა ცით ისინიც ახლა ესე არ იმაშვებიან იგივე პირველ ხაზელები არიან იქ ჩვენი და ამ პირველ ხაში მთელი 30 თამაშს არ ათამაშებენ იმის გამო კი არა რომ იქ არენდობიან უბრალოდ იმის გამო რომ ძალიან ბევრია ძალიან დიდი დატვირთვა არის პირველ ხაზე საერთოდ ფიზიკური მორალური ძალიან დიდი მნიშვნელობა და როტაციის პრინციპზე ნენელა ეს უფრთხილებს თითქმის ყველა მითამაშა ხა თუ ტრავმები არ არის აი ცუდი ამბავი მოგვივიდა დღესაც რომ აი ბოლო თამაშ ეს დაიმტრა ლათო ზირაკიშვილი რომელიც ძალიან დაგვაგდება ამ ტესტებზე გამოირიცხა ხო ტესტებზე ლათოს თამაშში თქვის 10 კვირა მოუწევს ალბათ გორგოძე 100% დითამაშებს შეიძლება იყოს გორგოძე მითამაშა ვენიგენისთანზე აბი ვერთმანქანას კარგად იყოს აუცილებელი თამაშებს მაგრამ ტრამბები აქვს ძალიან ბევრი და ძალიან ცუდია თან პირველ ხაში ხდება ეს იგივე ჯაბა ბრეგვაძის, ტრავან ატრიაშვილის, გაკოვინის, რავი.
არა მაინც მოუძებნით რესურსს რომ კარგად დავხვდეთ ჩვენს არა და მომწიფდა ბადნოგია ეხა იცით აი ეს მთავარი ის რომ ჰეიგის მთავარი ამოცანა და პრინციპში მისი მოწვევის მიზანი ხო საუბარია ძირფასო მეგობრებო საქართველოს ნაკრების ახალ ზელანდიელ დამრიგებელზე იყო რომ გადაგვეწყო თამაში უშუალოდ და ის ორეთ ის სამხრეთ ნახევარსფეროს სტილი გარკვეულწილად ნუ თუ არ დაგვენერგა ასე შეგვეზავებინა ხო ამა გამოიწვია სამწუხაროდ შედეგის თვალსაზრისით სერიოზული პრობლემები შექმნა ნუ ევროპის ერთად ასე არ საუბრობ მაგრამ აი გასული წლის ივნისის პერიოდიდან მოყოლებული 8 ტესტიდან მხოლოდ ერთადერთი შეხვედრა მოვიგე ისიც ურუგვაის ნაკრებთან ხო ეხა სამი შეხვედრა კიდე ტესტი და გარდა ამისა თვითონ აი იგრძნობა ბადნოგია რომ ბოლომდე ვერ ხვეწავთ რატომღაც ესე იგი ვერ იხვეწება ბოლომდე უშუალოდ თითოეული კომბინაციით აი ვიწყებთ ხო ისე უხეშად რო ვთქვა მე ან შუაში ან დამოგვირგვინებელ ფაზაში ბოლოს რაღაც წდება ხო აი ეს პროცესი ბადნოგია გახანგრძლივდა თუ თქვენი აზრით ეს ასე უნდა იყოს და ამას ჭირდება იმაზე დიდი დრო ვიდრე ეხა ქართულ ადამიანს თავისი მაქსიმალისტური ბუნებიდან ჩვენ ხო მოგესწრებათ როგორ ხდება რომ თავიდანვე გვინდა ერთბაშად რაღაც ერთ და ორ წელწადში გავაგეთოთ აი როგორ შეფასებას მიცემთ ამას და თავად მე მგონი ჰეიგს უკვე ჰქონდა ამის დრო უკვე ორი წელი გადის რაც ჩვენთან არის აი ნოემბრის ტესტებზე ყველაფერი გამოშდება მაგრამ დამეთანხმეთ რომ ადვილი არ არის იმას რასაც აკეთებ წლობით იმის შეცვლა ძალიან ძნელია რა თქმა უნდა მე მგონია მე მაინც იმედი მაქვს რომ აი ამ ტესტებზე ყველაფერი გამოჩდება კარგი მიმართულებით და ყველაფერი კარგად იქნება. ნუ სამი შეხვედრა გვენის ხო? საკმაოდ რთული მატჩები. ნუ ეხა სამოე იქნება ჩვენი შეიძლება ითქვას აი როგორ თქვა იცი და აი პრაქტიკულად საჯილდაო ხვა. აი სამოასთან დაპირისპირება ხო? ეხა არც კანადასთან და ამერიკასთან არ გვენის გასეირნება, მაგრამ აი სამოასთან შეხვედრა ეს არის დასკვნითი მატჩი მე შევახსენებ ქართული რაგბის კომაქტ რომ ორი შეხვედრა დედაქალაქში გამართება კერძოდ ერონულზე 9 ნოემბერს ჩვენ კანადას მასპინძლობთ შემდგომ ამერიკელებს ხვდებით რუსთავში ფოლაძე და აი ფოლაძე არა ფოლაძე არა ხო არა ბალკონ ჩვენ მოედანზე ჩვენი მოედანი გვაქვს უკვე ჩვენი სტადიონი გვაქვს ბუნებრივ საფარზე რა ბუნებრივ საფარზე კომპლექსი რომელიც ზარზე იმით არ გაგვიხსნია მაგრამ უკვე ფუნქციონირებს და ეს ახალ განახლებურ არენაზე და 23-ში ვაკეში მიხელ მესი სამოას ნაკრებთან აი რამეც რაიმე კარდინალური ცვლილებები იგეგმება ბადნოგია ნაკრებთან მიმართებაში თქვენ გაქვთ ინფორმაცია ხა მილტონი რომ რა მონახას აკეთებს მე რაი მონახას ვერ გეტყვით ხა და არც არის ჩემი საქმე ალბათ ეს და მომზადებით მემზადებით უბრალოდ გეუბნებით ხა არ წუწუნებს მაგრამ აი ტრამვებმა ძალიან დაგვრია ხელი თან იქ სადაც ჩვენ უპირატესობა გვაქვს თითქმის ყველა გუნდთან ხა მე სამოა ძალგე თემა არის ძალიან კარგი გუნდი ყავს ამერიკასაც და კანადასაც მე ვერ ვიტყვი რომ ჩვენ ხა ამეთი ძალიან მაღლა გავართ იმათან ვეცან ძალიან დიდი ბზოლა მოგვიწევს რა შეიძლება სამოას არ ვიცი ეს არის დღესასწაულია საერთოდ ქართული რაგბისთვის სამოას გამოჩენა სამოა საერთოდ აი უკვე იმ ზე სახელმწიფოებში არის შესული თავისი თამაში თუ უბრალოდ არის რაღაც ფედერაციაში პრობლემები რაღაც ისეთი მიდგომა აი ამით არ აღყავთ ის ელიტაში თემოთორე სამოა მიღებული გუნდია ვიცით რომ არა ნუ ორივე მაურები და ეს დიდი მაურები ამა ძარცვავი და ამათ ხარზე არის რა თქმა უნდა დიდი დიდი სახელები რომლებიც ზელანდიის ნაკრებში რომელიც სამოადან და როგორ სტომს ისე ყრობიან. ეს სარგე ფენომენი არის. რა საერთოდ სოფლიო რაგში სამოა. და რესურსი, ის რესურსი რო კონდეს თქვა, რაც იგივე ზელანდიას იმის ნახევარი რო კონდეს, სამოა იქით შეძლებდა უკვე გაცილებით უკვე არანაკლები გუნდის წარმოდგენას, რაც და ბადონო კი არ შეიძლება არ კითხოთ, აი ბევრი მითქმა-მოთქმა უშუალოდ სოფლიო თასის შესარჩევთან მიმართებაში, ნუ მხედველობაში მაქვს ის გარემოება, რომ არა თასე რო გავალთ ეს უკვე ცხადია და ნათელია, მაგრამ აი რომელი ადგილი თუ დავიცადოთ ჯერ მაინც არა, ნუ კი, მაგრამ ბადონო კი ხა 6 ქულიანი ჰანდიკაპი თასად ორივე უშუალო კონკურენტს თბილისში ვიღებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რომელი ადგილით, ხო, აი მე შევახსენებ უშუალოდ კომაქს, რომ პირველი ადგილის დაგავების შემთხვევაში ჩვენ ხვდებით ახალ ზელანდიასთან, არგენტინასთან, ტონგასთან და აფრიკის კონტინენტი და მურებრივია სამხრეთ აფრიკა არეგულის ხო ალბათ უფრო ნამიბია იქნება. ანუ ჩვენ უშუალოდ ტონგას
და მარა ტოგა მუმატა ბოლო პერიოდში ხო ბადრო გია ისე ძალიან კარგი ანგრევი გავდებ ძინა მსოფლიო და საფრანგეთს მოუგო რომელიც მე ფინალში გავიდა ერთ პერიოდი ჰქონდათ კრიზისი ნუ ეს მარა ცოტა უცნაურობები საერთოდ კონძულელები ხასიათდება ხა ჩვენ გეგმავთ რეალურად პროგრამა მინიმუმ იქნება ორი მოგება ხო ანუ ყოველ შემთხვევაში ნავსის გადახვა თუ ვერ ვიტყვით ასე ჩვენ აუცილებლად პირველ ადგილზე უნდა გავიდეთ იქ არა აქვს მაგას მნიშვნელობა რა გუმში მოხვდებით? არა, ხო, ძალიან კარგად და რა თქმა უნდა, ხა ჩვენ ვერ არა, ბოლო-ბოლო ევროპის ერთად წავაგეთ, ძალათა, ვეც? რუსებთან ამაში ალბათ დამეთახმებით. კი, რა თქმა უნდა. ამიტომ აუცილებლად უნდა გავიდეთ პირველ ადგილზე. რა შეეხება იქ საინტერესო არის, ნუ ისე არგენტინა, ისე ზელანდია, ნახოთ, აი სად გამო მაგაზე მე ვილაპარაკოთ. აი არგენტინელები ისე ბოლო პერიოდში ურიგოდ არაბურთავდნენ რა, ხა ის სხვა შორის 4 ერის პირველობაზე, ნუ აი პრინციპში ბოლო თამაში შეაგდეს. არა და უკვე სხვა შორის საბუგმეკერო კანტორები თქვენ წარმოიდგინეთ ბადონო გია დასკვნითი მატჩის წინ მცირე უპირატესობას არგენტინას ანიჭებდნენ ისეთი სიტუაციაში. ისე ითამაშეს მე საერთოდ საჯებზე ლაბარაკი არ მიყვარს არც არასდროს. რა ვიცი, არ ვაქცევ ისეთ ყურადღებას, მაგრამ ავსტრალიაში არგენტინამ ძალიან კარგად ითამაშა და მე მგონი მოგების ისი იყო. ცოტა რომ გამართლებოდა და ცოტა საჯებსაც ავი ბადროგია კონდათ. ესე იგი ჩვენ არა ბუნებრივია გამოდის ისე რომ ვერ ავწდებით არ და ახლანდიასთან თამაში ისე. აი საფრანგეთი, კანადა, იტალია, ირლანდია, რა სუდი ჯგუფი. გასაგებია ეს, არა ბადროგია დიდო არა. აი მე არა არა ძალი და მოხდები თუ არ ვამბობ. არა მაშინ რო რა იქ უფრო სუსტი ძრო იყოს ის აი გვენაც ჯგუფი ჩამოთვალეთ ჩვენ მას პირველი არა ეს არის მე შეხსენებ კომას რომ ის არის აინდული სახეობა სადაც არ ხდება უხეშად რო თქვა რაღაც ტაქტიკური უკუსლები ეგრეთ წოდებული დათმობები მიცემა მოცემა აქ არ არსებობს თამაში რომელსაც არ კონდეს мотиваცია რასაც ხოჭორის აი ჩვენი ეროვნული ჩემპიონატის მოწმო სხვა სახეობებისგან განსხვავებით რო იქ უმოტივაციო გუნდი ხშირ შემთხვევაში ყოველთვის არა მაგრამ შეიძლება აგებდეს თამაშს და იგებდეს мотиვირებული ამას ვერ ვიტყვით რაგზე აქ ბოლომდე მიდის ბრძოლა განურჩევლად იმისა რომელ ადგილზეა გუნდი და მის მოწინააღმდეგეს რამდენად ჰაერივით რო ჭირდება და შეიძლება ჩემპიონი ხდებოდეს და იმ მომენტში მოხდეს ბადრონგია ჩვენი გადაცემის მიწურულს აი რეალურად აი როგორ გესახებათ აი ქართული რაგბის ხვალინდელი დღე, ნუ გარდა იმისა, რომ კიდე ერთხელ გაუსვავ ხას, ჰაერივით საჭიროა სოლიდური ასიგნირება ის რაც კეთდება დღეს, ნუ ახლა მთლად ერთჯერად ინექციას ვერ უწოდებ, მაგრამ მაინც კარგია, თუმცა ზღვაში წვეთია ისევ იმ პოტენციის და რესურსის გათვალისწინებით, რაც რეალურად ჩვენში არსებობს სარაგბო მხრივ. ხედველობაში მაგ უშუალოდ სტადიონები, რეგიონალური ინფრასტრუქტურების განვითარება, რაც გამოიწვევს ბუნებრივია მოთამაშეთა რაოდენობრივ და შემდგომ უკვე ხარისხობრივ ზრდას. ხო, ეხლა ამის გარეშე მომავალი ბუნებრივია, აი როცა მოყავთ, იცით, ეს ხმამაღალი ციფრები და ჩვენ ეს ციფრი დღეს ცოტა გზაფრავს, ისეთი გაგებით ვამბობ, რომ ჩვენთან რაოდენობა ამდენი და იქ აი ამდენი მორაგბე და შე როგორ გინდა ეხლა იმას ღირსეული კონკურენცია გაუწია. აი ამ ხრივ ბატონო გია, რა პერსპექტივა აქვს? რაც ხდება ეხლა ეს დაწყებული სახელმწიფო პროგრამიდან და ნუ არ შე აი განსაკუთრებით აღსანიშნავია ფონდი კარდუს კარტუს აი ქართულ რაგში მოსვლა. ეს რასაც ისინი აკეთებენ და აი გააკეთებენ 2 წელიწადში, ჩვენ ამას არ ვიცი, ალბათ 50-60 წელი დავჭირდებოდით და იცით რომ ერთი ნორმალური მოედანი არ ქონდა. ჩვენი მოედანი იყო მარკეტინგის მეურნეობა, სადაც ალბათ არა ეგ იყო საშიშელება. არა ეგ არ გამახსენოთ, იქ მწვადი, იქ მაპატიეთ რაღაცოდა. აი ეს იქ არ ნუ აღარ ვაჭრებთ. აი ახლა რაც ქეცდება, აუცილებლად გამოიწევს სერიოზულ მარკეტინგის მეურნეობა არ გამახსენოთ ბანკი. ბანკია და ბოლოს აი ესთან მიმართებაში ამ დღევანდელი შემადგენლობით გუნდს აქ რეალურად აი თქვენს კამიც ახსენეთ და ბუნებრივია გუნდი იბრძოლებს თქვენ ძანეთ ოღონდ მაგრამ აი რეალური რესურს გულისხმობ რას დღეს და პლუს არის თუ არა შესაძლებლობა რომ გუნდი შემდგომ ზამთრის სატრანსფერო ბაზარზე გაძლიერდეს ხო ბაზარი გაიხსნება მაშინ ძალიან კარგად თქვენ იცით ალბათ რომ ჩემი აი მე რო ჩვენ რომ გადავწყვეტეთ აი მე უნდა მივსულიყავი აიაში და ეს ნუ რაგბის კავშირის ჩემ გიანი ჟარაძესთან ერთად მოხდა და ერთობლივი გადაწყვეტილება იყო ჩამოვიყვანეთ ბესო ხამაშურიძე კანიდან სხვათაშორის ბლოცა აი რაღაცები მოუყევი მე სპეციალურად ჩავედი იქ და უთხარი რომ ამის გაკეთება გვინდოდა ერთიც არ დაფიქრებულა ესე წამოვიდა და კობა გიორგაძესთან ერთად ეს გიორგაძეების საშუალო ძმარი
აი მუშაგრეგენი მუშაობენ რა და ეს უკვე მე მეოთხე მეხუთე წელია ჩვენ ნენელა მივდივართ ამისგან იცით რომ შარშან ფინალი შარშანწინ ფინალი ვითამაშეთ არმიასთან ეს არმიაც იცით რომ როგორ გაკეთდა მაშინ ცოტა ესეთი იყო წელსაც აი ჩვენ მის მერე ჩვენ სულ ბრძოლობთ ფინალისტვის მე დაზმონებული ვარო წელსაც ჩვენ შეგვიძლია რომ ფინალი ვითამაშოთ ეხა ბოლო ისეთი თამაშები მოიგეთ ისეთი ძალიან საინტერესო თამაში იყო გარმიასთან ეხლა შემდეგ ნელოსთან ქუთაისში ეს თამაშები ყველაფერს გადაწყვეს ჩვენ იმის თუ ავითვალისწინებთ იმის იმასაც რომ ეს პოვარებში არც ერთი თამაში არ წაგვიგია და ძალიან დიდი მით ვასწევთ მოწინააღმდეგეებს ეგ რაღაც გამიც გვაქვს რა შეიძლება ზამთრის სეზონს ვაპირებთ რაღაცების გაგრძელებას ოღონდ ზამთარში ჩვენთან უკვე მხოლოდ საერთაშორისო ტრანსფერი შეიძლება და აი რაღაც გეგმები გვაქვს. Ну, ისე ძალიან სერიოზული არა, მაგრამ რაღაცას გავაკეთებთ. ბადრუგი, რა ვიცი, რა ვისურვოთ უპირატესად რომ ეხა კარს მომდგარ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ იმედია რომ ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური ვნებათა ღელვა დაცხრება და დაცხრება იმ დონეზე მაინც რომ ასე ვთქვათ მოვიცლის სპორტისთვის, იმიტომ რომ ეს უნდა ეს სხვანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ კიდე ერთხელ მე ყველა გადაცემაში მიხდება ხაზი და ალბათ ამეთანხმებით რომ რა თქმა უნდა არ არსებობს სფერო სადაც ასე ვთქვათ მუხრუჭი არ ქმნიდეს პრობლემას და იმას, მაგრამ შეიძლება ის ვთქვათ სახლი პირობითად გააჩერო კი ბატონო შეკმის დისკომფორტს ორ, მაგრამ აქ თაობები იკარგება და აქ თუ წყვეტა მოხდა და ჩვენ თუ ერთი წამით მაინც მოვადინეთ, შეიძლება მივიღოთ დაახლოებით ღმერთმა დაგვიბრო ზის სურათი, რაც გვაქვს ქართულ ფეხბურთში. ყველაზე ნათელი მაგალითი ამის და ჩვენ გვაქვს ეს მართლაც მზარდი პერსპექტივის თვალსაზრისით ის უნიკალური სათამაშო ბურთიანი სახეობები, რომელთა ერთ-ერთი გამორჩეული სწორედ რაგბი გახლავთ. ბადრუგია, ვისურვოთ და ვიქონიოთ იმედი, რომ ყველაფერი უახლოეს მომავალში სასიკეთოდ კიდევ უფრო გაორმაგებული და გაათმაგებული ენერგიით გამტკიცდება და ტესტ შეხვედრებზე სამი ტესტ შეხვედრა, რომელსაც არ მოაკლდება ქომაგი და იქნება ალბათ სამივე შეხვედრაზე სრული აშლაგი. Ну, ყოველ შემთხვევაში ხა დინამო 60000-ზე გაივსება თუ არა, მაგრამ იმ მომდევნო ორ შეხვედრაში რომ აშლაგი წესი რუსთავსა და თბილისის ვაკეში გარანტირებული, ისე პირიქით არ ჯობდა ბადრუგია მაინც. ბლეკ ჩვენზე არ იყო დამოკიდებული. აი მესმის ხომ არა, აი ესეც რამთხა, ხედავთ რამდენი პრობლემებია. ბადრუგია, ისურვეთ რომ შეინარჩუნოთ ლიდერობა 18 წლიანი პაუზის შემდეგ უკვე 19 გაისად უკვე კვლავ დაიბრუნოთ ქვეყნის ჩემპიონის ტიტული და წარმატებები და მადლობა იმისთვის რომ ასე იღწვით ერთგულად ასე პატიოსნად რაც გვაძლევს მომავალი წმენის იმედს. დიდი მადლობა თქვენ რომ რეგბი გიყვართ და მომიწვიეთ და რა ვიცი როცა მოგესურვებათ, ზათავარ, მოგდეთა ველაპარაკოთ. იცოცხლეთ. მე შეგასწრებთ რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახდათ ქუთაისის აიას პრეზიდენტი, ამავდროულად საქართველოს რაგბის კავშირის ვიცე-პრეზიდენტი ბადონი გია გორგასლიძე წინკი, როგორც გაუცხედ ნოემბრის ტესტ 3 უმნიშვნელოვანესი შეხვედრაა ჩვენს ქვეყანაში. სპორტ ტაიმი. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინა შულთან ერთად.